ინდივიდუალური ოსტატობა, ულამაზესი გოლი, უეფამ საუკეთესოდ კვარა დაასახელა. პარის სენ-ჟერმენისა და ბერგამოს ატალანტას მატჩის საუკეთესო ფეხბურთელად ხვიჩა კვარაცხელია დასახელდა. ახალგაზრდა გარემარბმა ლა დიას შეუგდო გოლი და ამის გარდა, ის არაერთი სასარგებლო ქმედებითაც გამოირჩა. უეფას ოფიციალურმა ვებგვერდმა ქართველი ვინგერის თამაში შეაფასა ასე. კვარაცხელიამ ჩაატარა ბრწყინვალე მატჩი. ის საუკეთესო იყო ორთა ბრძოლებში და ამის გარდა, მან ინდივიდუალური ოსტატობით ულამაზესი ბურთი გაიტანა. ხვიჩამ შექმნა არაერთი მომენტი და ის მუდმივად წარმოადგენდა საფრთხეს მეტოქისთვის. უეფას ოფიციალური ვებგვერდი. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქართველი გარემარბი ხდება ჩემპიონთა ლიგის მატჩის საუკეთესო ფეხბურთელი. მას აღნიშნული ჯილდო აუღია აიაქსთან, ასტონ ვილასა და უნიონ ბერლინთან შეხვედრების შემდეგაც. დღეს, ფსის ვინგერი სტადიო ატლეტი აძურის ბინადრების წინააღმდეგაც საუკეთესო იყო.